ეს იყო ბოლო შეჯიბრი თავისუფალი სტილით მოჭიდავეებისათვის ამ წელიწადში და ეს მნიშვნელოვანი იყო იმდენად აქ იყო წარმოდგენილი საუკეთესო ევროპის გუნდები და ამ საუკეთესო ჩემპიონატზე ჩვენ ვიყავით ასული ახალგაზრდა სპორტსმენებით, ასე ვთქვათ, რომლებიც იმ ქვეყნების დიდების ნაკრების ლიდერებს შეხვდნენ და რომელიც წარმატებულად გაიარეს და დამსახურებულად მოიგეს ეს თასი, მიიღეს მეორე ადგილი, მაგრამ ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იყო იქ პირველი ადგილის მიღებაც, რომ არ ყოფილიყო თქვათ მასპინძელი გუნდის და მხარის ტენდენციურობა და ცოტა იმათი სპორტსმენების წახმარება. ქალაქ ბურსაში ჩატარდა კლუბებს შორის ევროპის თასი, ფინალში გავედით, ჩემპიონობაც შეგვეძლო და გვეკუთვნო და იმდენად რამდენადაც ტრენერები, სულების არაქტორები კორექტურმა საჯებამ გადაწყვიტა ის, რომ საბოლოოდ დავჯერდით მეორე ადგილს. თუმცა ყველა აღიარებდა ჩვენს გამარჯვებას